ეს ამოცანა ფაქტობრივად არის ყველაზე უნივერსალური ამოცანა, ნუ ამ თემის გარშემო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა დეტალს მოიცავს, რაც გავიარეთ, იგივე კომბინატორიკის დეტალები, იგივე ალბათობის დეტალები, მოკლედ, დავიწყოთ ამოცანის პირობის თხრობა. ესე იგი, დავუშვათ მოცემული მაქვს რაღაცა ყუთი. და ამ ყუთში მე მიყრია 15 მონეტა. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს მონეტა, ყველა მონეტა არ არის ერთი ტიპის, ანუ ამ მონეტებიდან 5 მათგანი არის სამართლიანი, ეგრეთ წოდებული. სწორად დავწერ. ესე იგი, სამართლიანი მონეტა, ხო, დანარჩენი 10 უკვე არის არასამართლიანი მონეტა. და საქმე იმაში, რომ მე ამ 15 მონეტიდან ალბათზე ვიღებ ერთადერთ მონეტას და მას ვატრიალებ 6 ჯერ. თუმცა საქმე იმაში, რომ 6 დატრიალებიდან მე მოცემული მაქვს, რომ 4 საფასური მომივიდა. ესე იგი, სულ დავატრიალე 6 ჯერ, მომივიდა 4 საფასური. თუმცა მე არ ვიცი ზუსტად რომელი ამოიღე, შეიძლება სამართლიანი მონეტა ამოიღო. შეიძლება ამოიღოს სამართლიანი მონეტა, რომელსაც თანაბრად სავარაუდო ხდომობები აქვს. ესე იგი, საფასურის მოსვლის ალბათობაც 1/2-ია, ბორჯღალის მოსვლის ალბათობაც 1/2-ია. თუმცა, როცა საქმე ეხება არასამართლიან მონეტას, ეს გულისხმობს იმას, რომ ის არ არის იდეალურად ჩამოსხმული და მასში მასები თანაბრად არ არის განაწილებული. და ამ შემთხვევაში საფასურის მოსვლის ალბათობა მოდი იყოს 80%. ხოლო ბორჯღალის მოსვლის ალბათობა იყოს 20%. ბუნებრივია, მათ უნდა მოქცეს თქვენად 100%, ეს ერთ წოდებული უნივერსალი. თუმცა, საქმე იმაში, რომ მე მაინც არ ვარ დაზღვეული, რომ მას ამოვიღებ და რომელი მომივა, როცა დავატრიალებ, თუმცა მოცემულობა მეუბნება, რომ 4 საფასური 6 დატრიალებიდან. ეს არის რაღაცა შემთხვევა, პატარა დეტალი ამოუჭერით ჩვენ მათ დატრიალებებიდან და 6 ბრუნვიდან მე მივიღე 4 საფასური. ესე იგი, 2 ბორჯღალი მივიღე დანარჩენი. თუმცა ამზარ მეკითხება, რომ რა არის ალბათობა იმისა, ანუ P იმისა, რომ მომივა სამართლიანი მონეტა, როცა მოცემული მაქვს, რომ მე ამომივიდა 4 საფასური 6 დატრიალებიდან. ესე იგი, ალბათობა იმისა, რომ მე რო ხელს ჩავყოფ აქ ალალბეთზე, არ ვიცი რამდენი იდეალური ხელია, მაგრამ ალბათობა იმისა, რომ ამოღებული მონეტა იქნება სამართლიანი. მაგრამ ასევე მოცემული მაქვს, რომ 4 საფასური მომივიდა 6 დატრიალებიდან. სწორედ აი ამ ამორჩეული მონეტიდან. მოდი დავწყოთ ამაზე ფიქრი. ესე იგი, პირველ რიგში დავიწყოთ ფიქრი იმაზე, რომ უნდა განვიხილოთ ორი შემთხვევა. პირველ შემთხვევაში დავუშვათ ჩვენ ვიღებთ სამართლიან მონეტას და მეორე შემთხვევაში ვიღებთ არასამართლიან მონეტას. ანუ ესე იგი, სამართლიანი და არასამართლიანი. პირველ რიგში დავფიქრეთ იმაზე, რა არის ალბათობა იმისა, რომ 15 მონეტიდან მე ამოვიღებ სამართლიან მონეტას. ესე იგი, ხელშემწყობი არის 5 მონეტა და საბოლოო ჯამში მაქვს 15 მონეტა. ანუ 5 მიწყობს ხელს ამ 15-დან, რაც მაძლევს 1/3. ანუ 1/3 ალბათობა იმისა, რომ ამოვიღებ სამართლიან მონეტას, ხოლო აი დანარჩენი 10 რო გავყოფ 15-ზე, მე მაძლევს 2/3. და 2/3 ალბათობა იმისა, რომ მე ამოვიღებ არასამართლიან მონეტას. აი ამ 15 მონეტიდან, ხო? მოდი ახლა პირველი ვარიანტი განვართოთ ჯერ და მივიდეთ რაღაცა დასკვნამდე, შემდგომში განვართოთ მეორე ვარიანტი და შევაჯამოთ ეს ყველაფერი. ესე იგი, თუ მე ამოვიღებ დავუშვათ სამართლიან მონეტას, ამ შემთხვევაში რა ხდება? ჩამოვწეროთ რა შეიძლება მომიდეს. აი 4 საფასური, როცა მაქვს 6 დატრიალება. ესე იგი, საფასური და შემდეგ 2 ბორჯღალი, ან შემიძლია მომივიდეს საფასური ბორჯღალი. და უამრავი ვარიანტი შემიძლია ჩამოვწერო, ხო? მაგრამ საქმე იმაშია, რომ თითოეულის მოსვლის ალბათობა არის 1/2, რადგან სამართლიან მონეტაზეა საუბარი. ესე იგი, მე 1/2-ს გავუმრავლებ 1/2-ზე, გავუმრავლებ 1/2-ზე, 1/2-ზე, 1/2 და კიდევ 1/2, ანუ 6 ჯერ, იმიტომ რომ 6 დატრიალება მაქვს. მაგრამ აი ქედან რომელ 4-ს დავარქმევ მე? საფასურის მოსვლის ალბათობას, რომელ 2-ს დავარქმევ ბორჯღალის მოსვლის ალბათობას? არ აღვნიშნავ, იმიტომ რომ თითოეული ხდომობა არის თანაბრად სავარაუდო. ესე იგი, ყოველის მოსვლის ალბათობა არის 1/2, რაც მაძლევს მე 1/2 ხარისხად 6. თუმცა ეს არის ასე ვთქვათ 4 საფასურის მოსვლა 6-დან. მაგრამ ხომ აინტერესებს, სამართლიანი მონეტა რო ამოვიღო და ეს ყველაფერი რო შევაჯამო 4 საფასურის მოსვლასთან 6 დატრიალებიდან, აი რას მომცემს ეს საბოლოო ჯამში. მოდი პირველ რიგში აღვნიშნოთ ეს ყველაფერი სიმბოლოებით. დავუშვათ, მე მაინტერესებს P 100, როდესაც მოცემული მაქვს, რომ მოხდა B. უბრალოდ იგივე პრინციპი აქვს, ანუ სამართლიანი მოსვლის, სამართლიანი მონეტის ამოსვლის ალბათობა აღვნიშნოთ 10, ამას დავაწერ. ესე იგი, A ყოფილა სამართლიანი მონეტის მოსვლა, ხოლო B რა იქნება?
4 საპასტორის მოსვლა 6 დათრიალებიდან. ანუ მე მაინტერესებს საბუთობა იმისა, რომ მომივა სამართლიანი მონეტა, როდესაც მოცემული მაქვს, რომ 4 საპასტორი მომივიდა 6-დან, 6 დათრიალებიდან უბრალოდ. და რას უდრის მოდი გავხსნათ ფორმულა, ესე იგი რას უდრის p 100 და b ერთად. Ну, ეს სიმბოლო ალბათ, ნაცნობია თქვენთვის, ეს არის თანამშრომლობის სიმბოლო ეგრეთ წოდებულად, მაგრამ ესე იგი მე მინდა რომ a და b მოხდეს ერთდროულად. თუმცა ეს როგორ გამოვსახეთ, ანუ წინ რამოდენიმე ვიდეოს წინ ჩვენ ვიპოვეთ ეს ფორმულა, შევიმუშავეთ, რომელიც ახლა გამოგვადგება აუცილებლად. მოკლედ p 100 და b ერთად უდრის ესეთ რამეს. ანუ p 100 როდესაც მოცემულია რომ b მოხდა უკვე, ეს ყველაფერი უნდა გავამრავლო p b-ზე. და ლოგიკურიც არის, ხო? ანუ 100 მოხდენის ალბათობა, როცა b ვიცი რომ მოხდა, ამას თუ შევაჯამებ, ну შეჯამებაში გულისხმობ გადამრავლებას ამ შემთხვევაში ცოტა უცნაურად შეგერს, მაგრამ მაინც. და ამ ყველაფერს თუ გავამრავლებ მე b-ს მოხდენის ალბათობაზე, მივიღებ რა თქმა უნდა 100-ს და b-ს მოხდენას ერთად. მაგრამ იგივენაირად მისი ეკვივალენტური იქნება თუ პირიქით დავწერ, ანუ pb, როდესაც მოცემული მაქვს რომ მოხდა, ეს ყველაფერი უნდა გავამრავლო p-ზე. და შემიძლია პირველი ფორმულას გამოვიყენო და მეორეც, იმიტომ რომ ერთ და იგივეა შინ არსობრივად. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ მე არ გამოვიყენებ აი საწყის ტოლობას და უბრალოდ გამოსახავ აი ამ ნაწილს, იმიტომ რომ მე რეალურად ეს მჭირდება, ხო? მე მჭირდება PA, როდესაც ვიცი რომ B მოხდა. თუმცა ამ შემთხვევაში მე რა მექნება? PA, როცა ვიცი რომ B მოხდა, ანუ B-ს მოხდენ არის ჭეშმარიტი, დასაშვები და ასე შემდეგ ძალიან ბევრი სიტყვა შემიძლია თქვა, მაგრამ აი ამ ნამბრავს მე გავყო PB-ზე. ესე იგი P PC, როცა ვიცი რომ მოხდა, ეს რომ გავმრავლო p a-ზე, ეს ყველაფერი უნდა გავყო მე p b-ზე. მოგა დაი ეს ტოლობა დამეხმარება მე აი ჩემი სამართლიანი მონეტების მოსვლის ალბათობის პონაში, როცა მოცემული მაქვს რომ 4 საფასური მომივიდა 6 დათრიალებიდან. კარგით, მოდი თითოეული ნამრავლი ხა უნდა ვიპოვოთ ცალ-ცალკე, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ პირიქით. ესე იგი b რას მეუბნება მე? მე ყოფილა 4 საფასურის მოსვლა 6 დათრიალებიდან. ესე იგი მე მინდა ალბათობა იმისა. და სწორედ აი მას ვითვლით ახლა. 4 საფასურის მოსვლა 6 დათრიალებიდან, თუმცა განვიხილეთ ჯერჯერობით სამართლიანი მონეტის მოსვლის შემთხვევაში. და ეს ყველაფერი უნდა გავამრავლო მე C-ზე, ანუ C6-დან 4-ად. და რატომ? იმიტომ რომ მე მინდა 6 ელემენტიდან 4 ელემენტად ჯუბდებათა რიცხვი, გავიგო პირველ რიგში და შემდგომში ეს რიცხვი მე უნდა გავამრავლო სწორედ 4 საფასურის მოსვლის ალბათობაზე. რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ვიხილავთ სამართლიანი მონეტის შემთხვევაში ჯერჯერობით, მაგრამ რას უდრის C6-დან 4-ად? ანუ ეს არის 6-ის ფაქტორიალი შეფარდებული 4-ის ფაქტორიალთან და 2-ის ფაქტორიალთან. ეს ყველაფერი რომ გავამარტიო, ესე იგი მე რას მივიღებ? ანუ 6 ჯერ, 5 ჯერ, 4 ჯერ, 3 ჯერ, 2 ჯერ 1, ხოლო ნიშნულში დამრჩება 4 ჯერ, 3 ჯერ, 2 ჯერ 1 და დამრჩება 2. რა თქმა უნდა, ესენი ყველაფერი შეიკვეცება და 6-ისა და 5-ის ნამრავლი მე რო გავყო 2-ზე, მომცემს 15-ს. ესე იგი მე ამით ვიპოვე 6 ელემენტიდან 4 ელემენტად ჯუბდებათა რიცხვი, რომელიც ყოფილა თურმე 15. ანუ 15-ნაირად შეიძლება ჩავწერო ეს ყველაფერი. საფასურები, ბორჯღალები, გადავანაცვლო, გადმოვანაცვლო, მაგრამ შედეგი იგივეა. ანუ მე ვამბობ, რომ მომსვლია 4 საფასური და 2 ბორჯღალი. თუმცა ამ ჯუბდებათა რიცხვი არის 15, შესაბამისად ეს ყველაფერი მე უნდა გავამრავლო 15-ზე. და მივიღებ PB-ს სადაც ვიპოვე, ანუ მივიღებ მოკლედ PB-ს, როდესაც მოცემული მოხდა რომ ამოხდა. ესე იგი სამართლიანი მონეტა მომივიდა აშკარად და ეს ალბათობა დავითვალე, მაგრამ PB 4 საფასურის მოსვლა 6-დან. ესე იგი ამ ყველაფერს რო გადავამრავლებ, მე მივიღებ PB-ს, როცა მოცემული მაქვს A, რომ მოხდა. ანუ შემიძლია სხვა საკითხებით რო თქვა, 15 უბრალოდ გავყო 2-ის მეექვსე ხარისხზე. ამას ავწერმოდი. ამ ნეიტრალური ფერით, იმიტომ რომ გადაიჭირდა ჩვენი დაფა, ესე იგი 15 გაიყოფა 2-ის მეექვსე ხარისხზე და მე მივიღე ამით PB, როცა მოცემული მაქვს რომ ამოხდა. თუმცა ეს ყველაფერი არის სამართლიანი მონეტის შემთხვევაში. A არის სამართლიანი მონეტა. მაგრამ რა ხდება, როცა არასამართლიან მონეტასთან მოქვს საქმე? ამ შემთხვევაში ბევრი რამე იცვლება ძალიან, იმიტომ რომ ესე იგი ერთი მეორედები არ მაქვს უკვე. ერთი მეორედის ნაცვლად მექნება 80%-ით საფასური და ბორჯღალი მექნება 20%-ით. ესე იგი, არასამართლიან მონეტის შემთხვევაში რა ხდება?
მე ისევ და ისევ საფასური ბორჟღალი ბორჟღალი შემიძლია განვიხილო საფასური ბორჟღალი საფასური და ასე შემდეგ შემიძლია ჩამოწერო ყველა ვარიანტი როგორც აქ მაგრამ ნუ ამათ ძიებაში მოგავს ჩვენ ძალიან ბევრ დროს ავკარგავთ თავარია რომ მაქვს 6-დან 4 ად და ეს აკაც იგივე არის და აკაც მჭირდება ეს არის 15 ანუ 6 ელემენტიდან 4 ელემენტად ჯობთებათ არის ხი მე ვიპოვე და ეს უნდა გავმრავლო უკვე არა 1/2-ის მეექვსე ხარისხზე არამედ 4 ჯერ უნდა გადავმრავლო ერთმანეთს 0.8 მეათედი რაც ნიშნავს 4 საფასურის მოსვლას და ეს ყველაფერი უნდა გადავამრავლო პლუს მოდი გადმოვიტან აქეთ ეს ყველაფერი უნდა გავმრავლო 0.2-ზე 4 ჯერ იმიტომ რომ 2 ბორჟღალი მინდა როგორც ხედავთ და მინდა 4 საფასური და საბოლოო ჯამში გამომივა 0.8 მეათედის მეოთხე ხარისხი იმიტომ 4 ჯერ მინდა საფასური ხოლო 0.2 მეათედი გამომივა უკვე კვადრატში და ეს ყველაფერი კიდევ უნდა გამოვიდეს 15-ზე C6-დან 4-ად ეს არის მხოლოდ 15 მაგრამ ეს ყველაფერი გამომრავლე უკვე აი ამ 0.2-ზე და 0.2-ზე და ეს მე მაძლევს იმ შემთხვევას ანუ ესეც მაძლევს 9-ია p b-დან როცა მოცემული მაქვს a მაგრამ ეს ყველაფერი ხდება ამ შემთხვევაში a სამართლიანი მონეტა კი არ გამომდის გამომდის არა სამართლიანი მოსვარ ინდიკან უცხო ჩვენ არ გვჭირდება რა თქმა უნდა არა სამართლიანი მონეტა მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ როგორ გამომვითვალოთ როცა მექნებოდა არა სამართლიანის შემთხვევა დავუშვათ რომ უნდა განმეხილა და არა სამართლიანის ვარიანტი ესე იგი 15 გამრავლებული 0.8-ის მეოთხე ხარისხზე გამრავლებული 0.2-ის კვადრატზე გამომივიდა p b-დან როცა მოცემული მაქვს რომ არა სამართლიანი მონეტა ამოვიღე ეხლა ეს ყველაფერი რომ შევაჯამოთ ჩვენ რას მივიღებთ ჩვენ მივიღებთ ესე იგი ჩემი 15-ის შეფარდება 2.6-დან მე 100% ვერ ავიღებ ამას იმიტომ რომ ამ ყველაფრის მოხდენის ალბათობა არის მხოლოდ 1/13 ანუ მისი 1/13 ნაწილი უნდა ავიღო და უნდა განვიხილო რადგან მეუბნებიან რომ 5 სამართლიანი მონეტა მაქვს და მისი ასე ვთქვათ სამართლიანი მონეტის ამოღების ალბათობა არ არის იმდანაც დიდი ამიტომ მე 15-ის შეფარდებას 2-ის მეექვსე ხარისხთან მხოლოდ 1/13 წილით ავიღებ და არ ამთლიანად 100% ამიტომ ამას გავმრავლებ 1/13-ზე ხოლო აი ამ არასამართლიანი მონეტის შემთხვევაში ჩემს აი ამ 4 საფასურის მოსვლას 6-დან აი ამ ნამრავლს მე ავიღებ უკვე 2/13 წილით იმიტომ რომ ამის მოსვლის ალბათობა უფრო დიდია ანუ ეს ნამრავლი 2/13 წილით უნდა ავიღოთ ამასაც ვერ ავიღებ 100% იმიტომ რომ მაქვს 10 მონეტა არასამართლიანი ხოლო 5 მონეტა სამართლიანი მაქვს ესე იგი 5 მონეტა არის ხელშემწყობი მხოლოდ ანუ 1/13 წილით ვიღებ მე პირველ შედეგს ხოლო 2/13 წილით ვიღებ უკვე მეორე შედეგს იმიტომ რომ მისი ალბათობა უფრო დიდია 2/13-ია და მისი არის 1/13 ამიტომ 2/13 გავამრავლებ აი ამ შედეგზე ესე იგი 15 ჯერ 0.8-ის მეოთხე ხარისხი გამრავლებული 0.2-ის კვადრატზე და სწორედ ეს ჯამი საბოლოო ჯამში მომცემს მე p b-დან როცა მოცემული მაქვს რომ ამოხდა მე განვიხილე ორი ვარიანტი მაინც შევეხე იმ 1/13 სამართლიანსაც და შევეხე 2/13 არასამართლიანსაც და ეს ყველაფერი რო შევკრიბო ესე იგი მე უნდა შევგვეცო რაღაც რაღაცები არ მოქნება 5 ესე იგი 5 შეფარდებული 2-ის მეექვსე ხარისხთან რომელსაც უნდა დავუმატო უკვე აი ესეც შემიძლია შევკვეცო 10 გამრავლებული 0.8-ის მეოთხე ხარისხზე და გამრავლებული 0.2-ის კვადრატზე და რას მოცემს მე ეს ყველაფერი მოდი დავფიქრდეთ ესე იგი მე გამოვიყენებ კალკულატორს მე მინდა ესეთ რამ 0.2-ის კვადრატი ან 0.4 მიასილი იგივე რომ გავამრავლო 0.8-ის მეოთხე ხარისხზე და შემდგომში ეს ყველაფერი კიდევ 10-ზე უნდა გავამრავლო როგორც ხედავთ და გამომივიდა რაღაცა 0.16 დაახლოებით თუმცა ამ ყველაფერს მე უნდა დავამატო აი დავუშვა დამოვიწერ რომ საუბარია 0.163 მეათასეთზე რომელსაც მე უნდა დავუმატო 5-ის შეფარდება 2-ის მეექვსე ხარისხთან ხოლო 2-ის მეექვსე ხარისხი მოდი ადგილობრივ რომ დავიმახსოვროთ 2-ის ხარისხები შემიძლია გავყო ესე ლამაზად სიმეტრიულად მაგრამ 64 ანუ 5 64-დი ამ ყველაფერს მე თუ დავუმატებ 0.163 მეათასეთს მე მაძლევს
ну დაახლოებით 24%-იან ალბათობას. ესე იგი მე მივიღე 0.24. მე ასეთი მიახლოებით, რა თქმა უნდა. მაგრამ ну თითქმის ზუსტი პასუხი, ანუ სიზუსტესთან არის ძალიან მიახლოებული ეს პასუხი. ახლა მოდი ჩვენ საბოლოო ჯამში ჩამოვაყალიბოთ პასუხი. მე რა თქმა უნდა გამოსახული მაქვს პასუხი ფორმულის სახით, ანუ p 100, როდესაც მოცემული მაქვს რომ b მოხდა, უდრის რას? p b-ს მოხდენის ალბათობას, როცა a ვიცი რომ მოხდა. და შემდგომში მე მინდა p 100 შეფარდებული p-ბესთან. თუმცა ეს ყველაფერი, ეს 0.24% არის მხოლოდ p-b. ანუ 4 საფასურის მოსვლა, როცა 6 დატრიალება მაქვს. იმიტომ რომ ჩვენ სწორედ განვიხილოთ 4 საფასურის მოსვლა. აკაც, აკაც, აკაც და აკაც. და შემდგომში ეს ყველაფერი შევაჯამეთ, მივიღეთ 0.24. ანუ 24%-იანი ალბათობით მე მომივა 4 საფასური და 2 ბოჟღალი 6 დატრიალებიდან, როცა მოცემული მაქვს ესეთი ტიპის მონეტები. მაგრამ რა ხდება PA-ს შემთხვევაში და რა ხდება PB-ს შემთხვევაში? ესე იგი, რას გულისხმობს PA? სამართლიანი მონეტის მოსვლის ალბათობა რას უდრის? რა თქმა უნდა, დავითვალოთ, ეს არის 1/13. ანუ აქ მიქნება 1/13. ხოლო PB-ია, როდესაც მოცემული მაქვს რომ A უკვე მოხდა, ესეც დავითვალოთ, ეს არის 15 შეფარდებული 2-ის მეექვსე ხარისთან. იმიტომ რომ ჩვენ განვიხილავთ სამართლიანი მონეტის შემთხვევა და რა თქმა უნდა, A არის სამართლიანი მონეტის შემთხვევა. და რა თქმა უნდა, უნდა მოიწეროთ 15-ის შეფარდება 2-ის მეექვსე ხარისთან. მე შემიძლია დავწერო ეს როგორც 15 64-ი და მე თუ აი ამ წილაც ვიპოვი, ცხადია მე ვიპოვი PA-ს მოსვლის ალბათობას, როცა B მოცემული მაქვს. ანუ სამართლიანი მონეტის ალბათობას მოსვლის ალბათობას, როცა მოცემული მაქვს, რომ მე მომივიდა 4 საფასური 6-დან. ესე იგი, შეიკვეცება ახაც რა თქმა უნდა 15 და 3 და მექნება 5/64, რომელიც უნდა გავყო 0.24-ზე და მოდი ეს ყველაფერიც გვიან გარიშოთ. ესე იგი, მოდი მე ჯერ 5-ს გავყოფ 64-ზე და ამ შედეგს კიდევ გავყოფ 0.24-ზე, რაც მაძლევს, რაც მიზრდის ალბათობას, ხო, საოცარია. ნამდვილად 0.23 და თითქმის 33%. ეს მიახლოებით მიმაძლევს 33%-იან ალბათობას, ხო? როდესაც აი 24%-იანი ალბათობა მქონდა მე ნიშნულში, ბუნებრივია ეს გამიზრდის მე უკვე მთლიანად აი ამ ალბათობას, იმიტომ რომ ნიშნულში ზის ესეთი რიცხვი, რომელიც საგრძნობლად გამიზრდის და მართლაც რომ გამიზარდა 33%-ამდე ეს ყველაფერი. ანუ ჩემი პასუხი არის 33%. და მოდი კიდევ ერთხელ ჩამოვაყალიბოთ აზრი. ანუ სამართლიანი მონეტის მოსვლის ალბათობა, აი ამ 15 მონეტიდან, როდესაც მე მოცემული მაქვს რომ აი ამოღებული მონეტის შემთხვევაში 4 საფასური მომდის 6 დატრიალებიდან, ყოფილა სწორედ რომ 33%.